მოგესალმებით ეთერშია სამხრეთ სკაიპჩეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინეს არიძე ვარ. გასულ კვირას სამცხე-ჯავახეთში ყირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხელებით ინფიცირების სამი შემთხვევა გამოვლინდა. ზოგადად რა დაავადებები იჩენს ადრეულ გაზაფხულზე და ადრეულ ზაფხულზე ცხოველებში თავს, ამ საკითხების ირგვლივ სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება სამცხე სურსათის ეროვნული სააგენტო სამცხე-ჯავახეთის რეგიონალური სამმართველოს უფროსი ლია ბექაური. მოგესალმებით, გაბატონ ლია, მადლობა ჩვენისთან სტუმრობისთვის. პირველ რიგში მინდა კითხოთ ზოგადად სამცხე-ჯავახეთზე, ცხოველთა ავადობის მხრივ რამდენად აქტიური კერა არის, იმიტომ რომ გასულ პერიოდში, როგორც ახსენეთ, სამი შემთხვევა დაფიქსირდა ყირიმ-კონგოს ცხელებით ინფიცირების, რაც საკმაოდ ვთქვათ მოცულობითი ციფრია, იქიდან გამომდინარე, რომ აქამდე შემთხვევები ასე ერთდროულად არ დაფიქსირებულა. ყირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხელება სამცხე-ჯავახეთში შარშან იყო დაფიქსირებული 13 შემთხვევა. წელსაც გვაქვს რამოდენიმე შემთხვევა და ყირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხელება ის არის სეზონური დაავადება, რომელიც ხოლმე ვლინდება და ფიქსირდება საზაფხულო პერიოდში, აპრილიდან გვიან შემოდგომამდე, როცა თვითონ ტკიპა აქტიურია. სურსათის სააგენტო ახორციელებს დამუშავებას ცხოველების ინსექტოაკარიციდით იმ დასახლებულ პუნქტში, რომლებშიც ადრე იყო ყირიმ-კონგოს შემთხვევები, ანუ საზოგადოებრივი ჯანდაცვის მონაცემებით, დაყრდნობით, როცა ჩვენ გვაქვს შეტყობინება, რომ ადამიანი დაავადდა ყირიმ-კონგოთი. რასაც შეეხება დანარჩენ დასახლებულ პუნქტში, რომელშიც ჩვენ რო ისე რომ ვთქვათ, არ გვაქვს შეტყობინებები და არ იყო დაფიქსირებული აღნიშნული დაავადება, მინდა რომ მიუწოდო ფერმერებს, რომ აუცილებლივ დაამუშავონ თავისი ცხოველები ინსექტოაკარიციდით, თვეში ერთხელ მიმართონ ვეტერინარს, რომელიც მისცემს რეკომენდაციებს. ამ ეს თვეში ერთხელ დამუშავება მეტყვარი პრევენცია იმისა, რომ არ გავრცელდეს ტკიპა და არ გამოწვეს ესე ვთქვათ სავალებლო შემთხვევები, ხო? კი. ტკიპა კი გადამტანი ითვლება, როგორც გადამტანი რამოდენიმე დაავადების. ერთადერთი ნუ ყველაზე საშიში არის ყირიმ-კონგო, ასევე არის პიროპლაზმოზი, რომელიც ავრცელებს ტკიპა. იცით რა შეასაქმე, ყირიმ-კონგო კი არის საერთო დაავადება ცხოველებისთვის და ადამიანისთვის, მაგრამ კლინიკური ნიშნები ცხოველში ვერაფერნაირად ვერ ვლინდება. ცხოველი არის, როგორ გითხრათ, რეზერვუარი ამ დაავადების. იმ შემთხვევაში, როცა ინფიცირებული ტკიპა კბენს ცხოველს, ვირუსი ცხოველის ორგანიზმში ცირკულირებს დაახლოებით 2 კვირა. მაგრამ კლინიკურად შეუმჩნევლად. მერე როცა სხვა ტკიპა, რომელიც არ არის ინფიცირებული, კბენს ამ ცხოველს, ხო, ხდება ინფიცირებული, მერე შეიძლება უკბენს ადამიანს, ხო? ანუ ერთგვარი გავრცელების წყაროც კი ხდება ცხოველი. არის, როგორ გითხრათ, ჩვეულებრივი ჯაჭვი, ტკიპა ცხოველი, ტკიპა ადამიანი, იმისთვის, რომ ეს ჯაჭვი დაირღვეს და ცხელება არ გავრცელდეს. და ყირიმ-კონგოს საწინააღმდეგოდ არავითარი ვაქცინა ცხოველებში არ არსებობს. ჩვენ ვამუშავებთ ცხოველს ინსექტოაკარიციდით, ანუ ცხოველს არ ექნება ტკიპა, რა თქმა უნდა, გავრცელება ძალიან შემცირდება. ეხ, ასევე საინტერესო რამდენად უსაფრთხოა, თქვათ, იმ შემთხვევაში თუ დადასტურდა რაიმე გზით, რომ ცხოველი არის ინფიცირებული, რამდენად უსაფრთხოა ამ ცხოველისგან მიღებული პროდუქტით, ამ შემთხვევაში ვიგულისხმოთ რძე და ეს პროდუქტების მიღება ადამიანისთვის. რამდენად არის ეს თქო საშიში? ანუ იცით რა, ეს არის კლინიკა, არავითარი არ აქვს ცხოველს და ეს არის უკვე ძალიან დაბალი პროცენტი, როეს ასეთი ცხოველი, რომელსაც არ აქვს კლინიკა, რამის გაავრცელებს. დიახ. ზოგადად აი ადამიანებში რა სიმპტომატიკა იჩენს ხოლმე თავს, ასე თქო, რას უნდა მიაქციონ ადამიანებმა ყურადღება და როგორ ხდება თქვა ტკიპის ნაკვენის აღმოჩენა, თუ არ აქვს რაიმე განსაკუთრებული დამახასიათებელი სიმპტომი ან ასე ვიზუალური ფაქტორი. ჯერთი, როცა ადამიანს კბენს ტკიპა, აუცილებლად არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ ამ ტკიპას შეეხოთ აუცილებელი ხელით, ხელთათმანი ან პინცეტი.
ადამიანს აქვს ინკუბაციური პერიოდი აი 9 დღემდე და აუცილებლად ეს ზუსტად ჩემი თემა არ არის ადამიანებში როგორ რა კლინიკა, მაგრამ აი ზოგადად აქვს მაღალი ტემპერატურა, აქვს ტკივილები თავის სახსრების, სისხლჩაქცევები და ამ შემთხვევაში როცა ტემპერატურა აქვს უკვე იმ წამსვე უნდა მიმართოს ექიმს, მით უმეტეს როცა იცის რომ იყო დაკბენილი ტკივის მიერ. დიახ, წეღან საუბრობდით ცხოველების დაცვაზე. საინტერესოა ეს მედიკამენტური მკურნალობა, თქო რა სახით ხდება? ეს არის შეზღურებით ხდება ცხოველის შეწამლა, რაიმე ასე ნემსი არსებობს, რაც ცხოველს უნდა გაუკეთონ, თუ რა თქო რა ვარიანტები აქვს მოსახლეობას იმისთვის, რომ ეს პრევენცია მოახდინოს? ანუ რასაც ჩვენ ვიყენებთ, რომელიც ჩვენ გვაქვს მარაგი ინსექტო აკარიციდით, ეს არის ანოფლაი ან ექტოსულე. ეს არის ზეთოვანი სითხე, რომელიც აუცილებლად უნდა უწვეთავთ ხერხემლის გასწვრივ და აუცილებლად უნდა დავიცვათ დოზირება. ანუ ყველა პრეპარატს აქვს თავისი ინსტრუქცია, უფრო მეტად ცოცხალ ზონაზე რამდენი მილილიტრი. ახახშე დოზირებაზე დოზირებას აჭარბებ ახალ მოსახლეობა და მართლაც ასფალტ გასათვალისწინებელი ფაქტორია და მადლობა ამის დაფიქსირებისთვის კიდევ ერთხელ. საინტერესოა, ასე ვთქვათ, კიდევ რა ცხოველებს გარდაცხვილ ფეხა პიროტყვისა კიდევ რა ცხოველებს შეიძლება ვთქვათ ყავდეთ ეს დაავადების გადავტანით ტკიპა? რა ცხოველებს არის მოკლედ გავრცელებული? გარეულ შენაურ ცხოველებში, ასევე მღრღნელებში. კრიმ-კონგოს ვირუსი, ხო? კი, მღრღნელებშიც არსებობს გარეულ და შენაურ ცხოველებში. და ასე ვთქვათ, ყველა შემთხვევაში ალბათ, როგორც ძროხის შემთხვევაში, უსიმპტომოდ მიმდინარეობს ავადობა, ხო? კი, ცხოველებში კი. მაგრამ ეს ხრივი იგივე. კი. მაგრამ აღსანიშნავია ისიც, რომ ეს ტკიპა აუცილებლი ცხოველზე შეიძლება არ იყოს, შეიძლება ბუნებაშიც იყოს, მაღალ ბალახშიც იყოს, თივაშიც იყოს. აჰა, საინტერესოა. საინტერესოა კიდევ სხვა დაავადებები, რომლებიც ხშირად იჩენს ხოლმე თავს და არის განსაკუთრებულად საშიში, ზოგიერთ შემთხვევაში каранტინის საჭიროებაც კი არის ხოლმე, მაგრამ რამდენიმე დაავადებას დავასახელებ, მაგალითად თურქული ჯილეხი, ბრუცელოზი წოფი, ხორის კლასიკური და აფრიკული ჭირი. აი ამდენ და არის თქვა ეს შემთხვევები ჩვენს რეგიონში და რამდენიმე ყველაზე გავრცელებული ვარიანტი ეს, უფრო როგორ უნდა მოახდინონ ცხოველების დაცვა და საკუთარი თავის დაცვა მოქალაქეებმა? განსაკუთრებულად საშიში დაავადებები, ამაზე ზრუნავს სახელმწიფო და ჩვენც მუშაობთ, ანუ ვატარებთ სახელმწიფო პროგრამით ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვა პროფილაქტიკურ ვაქცინაციას. რატო ამორჩეულია ეს დაავადებები, როგორც თურქული ჯილეხი, ბრუცელოზი და სოფი? იმიტომ რომ ზოგი დაავადება იმდენად აზარალებს ფერბერებს და სწრაფად გავრცელებადია და როგორც თურქული, დანარჩენი დაავადებები, როგორც ჯილეხი, ბრუცელოზი, სოფი არის საერთო ადამიანისთვის და ცხოველისთვის. ამაზე მუშაობთ ჩვენ. ყოველ წელიწად ჩვენ პროფილაქტიკურად ვატარებთ ვაქცინაციას. ალი საინტერესო, როგორ უნდა მოგმართონ ზოგადად მოქალაქეებმა ამ სერვისების მისაღებად და გარდა ასე ვთქვათ ამ პროფილაქტიკური მკურნალობისა, რა სერვისებს თავაზობთ მოქალაქეებს იმისთვის, რომ სეზონური თუ არასეზონური დაავადებებისგან დაიცვან თავი? ანუ რასაც ჩვენ გვავალია სახელმწიფო პროგრამით, ჩვენ ამაზე ზრუნავთ. განდრგდა ამისა არის დაავადებები, რომელიც სახელმწიფო არ აფინანსებს, მაგრამ ფერმერებს მაგალითად თუ აქვს ცხოველთა დაცემა ან მაგალითად ვერ ერყვევა რა დაავადებასთან აქვს საქმე, შეუძლია რომ დაგვირეკოს ჩვენ მივალ შემთხვევის ადგილზე, შევამოწმებთ კლინიკურად, თუ არის საჭირო ავიღებთ პათმასალას და მოვეხმარებით დიაგნოზის დასმაში. და როგორც ვთქვი, ლაბორატორიული კვლევებიც ხშირად ტარდება და ზოგადად ძირითადად ყველაზე გავრცელებული კვლევები რა კვლევები არის, რაც ჩვენს რეგიონში ტარდება? ასე ვთქვათ, რას ითხოვს მოსახლეობა რასახის ლაბორატორიულ კვლევებს? ჩვენ უფრო მეტად რასაც ვაბარებთ ლაბორატორიაში პათმასალას, ეს არის ემფიზემურ კარბონკოლზე, პასტერელოზზე. ასევე გვაქვს შემთხვევები, როცა მოზარდის დაავადებებზე ვაბარებთ პათმასალას.
პიროპლაზმოზე ხო მაყურებლისთვის რომ გამარტოთ ეს ცოტა უცხო ტერმინები არის და შეიძლება ცოტა უცხო აღმოჩნდეს გასაგებია ანუ ფერმერებს უფრო აწუხებს ემფიზემური კარბონკული და პასტერელოზი ამით შეიძლება გამოიწვიოს ცხოველთა დაცემა ხო მაგრამ იმ შემთხვევაში თუ დიაგნოზი დადასტურდება აუცილებლი უნდა მიმართოს კერძო პრაქტიკის მქონე ვეტერინარს, რომელიც მოეხმარება, ჩაატარებს ვაქცინაციას და მკურნალობას. ეს აუცილებელი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ფერმერს არ სურს, რომ მიიწვიოს კერძო ვეტერინარი, თვითონ ამბობს მე ვიყიდი წამალს, მე ნემსის გაკეთება შემიძლია, ესეც არის ძალიან ცუდი მერე შედეგი მოყვება ასეთ საქციელს. ასევე ჩვენ მქონდა შემთხვევები ვიღებთ პიროპლაზმოზე სისხლის ნაცხებს ვაბარებთ ლაბორატორიაში იმისთვის რომ დავაზუსტოთ ჩვენი კლინიკური დიაგნოზი და ასევე მოზარდის დაავადებებზე ჩვენ გვქონდა შემთხვევები როცა მოსახლეობას აი ახალ დაავადებული ხბოებში იყო პრობლემა ამ შემთხვევაშიც ჩვენ მუშაობთ როგორც ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ცხოველების დანომრა იმიტომ რომ ძალიან გარკვეული სერვისების მიღება, რაც თქვენ დაასთავაზოთ მოსახლეობას და მეურნეებს, შეიძლება ვერ მოხდეს ამ სერვისის მიღება, თუ ცხოველს არ გააჩნია შესაბამისი საიდენტიფიკაციო ნომერი. ამ შემთხვევაში ამ თქვენ გირეკავენ და თქვენ ადიხართ ადგილზე ნომრავთ თუ როგორი პრინციპით ხდება ასე თქვა რომ განმარტოთ ჩვენს მაყურებელს. ეს სიტყვა სერვისი მე დიდად რა ვიცი რო თქვათ, ნუ შეიძლება არ მომწონს, იმიტომ რომ ჩვენ რაზეც ვმუშაობთ, ხო, სახელმწიფო პროგრამით, ეს ყველაფერი უფასო მოსახლეობისთვის. ანუ პროფილაქტიკური ვაქცინაცია ჯილეღზე, თურქულზე, ცობზე, ბრუცელოზზე, მსხვილფეხა და წვრილფეხა პირუტყვზე, ეს ყველაფერი უფასო ფერმერებისთვის. ასევე იდენტიფიკაცია, რეგისტრაცია, ანუ ყველა ცხოველი უნდა იყოს იდენტიფიცირებული, უნდა ქონდეს საყურე ნიშანი აუცილებლით, უამისო ჩვენ ვერ ჩავატარებთ ვაქცინაციას. რა თქმა უნდა, და მე ჩვენ გვაქვს ცხოველთა ბაზა, სადაც რეგისტრირდება ეს ცხოველი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მიკვლევადობისთვის. თუ არსებობს აი გარკვეული სტატისტიკა, რა რაოდენობის ცხოველი არის ჩვენს რეგიონში რეგისტრირებული, ან რომელი ჭარბობს ყველაზე მეტად? იცით როგორ გიქნება? ავადობის მხრივ რო განიხილოთ. ავადობის მხრივ ჯერ ერთი ეს იხილება სულადობის მხრივ, ხო? აი სამცხე-ჯავა ხეთი ყველა რაიონში ჩვენ უნდა ვიცოდეთ რამდენი დაახლოებით ცვილფეხა პირუტყვი, წვრილფეხა პირუტყვი, ხო? ამ საფუძველზე მე იწერება გეგმა, ანუ წელს რამდენი სავარაუდოდ მსხვილფეხა პირუტყვი უნდა აიცრას თურქულზე და წვრილფეხა პირუტყვი რამდენი უნდა აიცრას თურქულზე. ამის შესაბამისად ჩვენ გვაწვდიან ვაქცინას. ну დაახლოებით 100000-ზე მეტი მსხვილფეხა პირუტყვი ყავს ჩვენ რეგიონში. ну შეიძლება რაღაცა ცხლაობა იყოს უფრო მეტობისკენ, მაგრამ სამცხე-ჯავახეთის რეგიონი როგორც იცის ძალიან სპეციფიკურია. ამ პერიოდში საზაფხულო საძოვრებზე გროვდება ძალიან დიდი ოდენობით მიგრაციული ცხოველები სხვადასხვა რეგიონიდან და ანუ თითქმის 9.5 მილიონი ცხვარი სამცხე-ჯავახეთის საზაფხულო საძოვარზე ოქტომბრის ბოლომდე იმყოფება. საინტერესოა. ასევე საინტერესოა სურსათ ეროვნული სააგენტოს მიერ ჩატარებული ინსპექციებიც. რამდენიმე სიტყვით რო გითხრათ, როგორც ვთქვი, პერიოდულად ატარებთ ხოლმე გარკვეულ ინსპექციებს, ბოლო პერიოდში რა, ასე ვთქვათ, შემოწმებები ჩატარდა და თუ გამოვლინდა რომელიმე სფეროში მეურნეობის დარგები. ჩვენ ვამოწმებთ, ну, ვეთკონტროლთ ქვემდებარე ობიექტებს ისევ ეძახით. ეს ნიშნავს, რომ მოწმდება ვეტაფთიაქები, ვეტკლინიკები. ჩვენ შევამოწმეთ დოკუმენტურად ვეტაფთიაქები და ვეტკლინიკები და შარშან უფრო მეტი დარღვევა იყო ვიდრე წელს. რა დარღვევა შეიძლება იყოს ვეტაფთიაქში, ხო? შეიძლება იყოს ტემპერატურული რეჟიმის დარღვევა, ანუ იქ სადაც ინახება ვაქცინები, მაცივარში ხო არ არის გათვალისწინებული ტემპერატურული რეჟიმი.
შეიძლება იყოს ვადაგასული პრეპარატის რეალიზაცია, ну ეს ძალიან ცუდი ფაქტია და მწვავე ისეთ საჯარიმოა. შეიძლება იყოს პირველადი შეფუთვის დარღვევა პრეპარატის. ну ასეთი შემთხვევები იყო ჩვენთან, მაგრამ უძელს უფრო მცირე ოდენობით, ერთი თური შემთხვევა დაახლოებით. ასევე ჩვენ ვამოწმებთ პირველად წარმოებას, აი ვიგულისხმებ ფერმას, მეფრინველეობას და აკვაკულტურასაც ვამოწმებთ. ვამოწმებთ, ვაძლევთ ეს ინსპექტირების კუთხით, თუ რამე იქნება შეუსაბამობა, არა კრიტიკული, ჩვენ ვაძლევთ გონივრულ ვადას გამოსწორებისთვის. და კრიტიკული შეუსაბამობის დროს ალბათ იხურება საწარმოები, ხო? ფერმა ასეთი შემთხვევები არ ქონდა ჩვენ. კარგით, მადლობა. თქვენ თუ რამეს დაამატებთ, რამდენად შეიძლება თქვა ჩვენს საკითხი უფრო დავტვირთოთ მეტი ინფორმაციით მოქალაქეებისთვის, თუ რამეს დაამატებთ, თუ არა და შეგვიძლია უკვე დასასრულს მიუახლოთ ჩვენი გადაცემა და დასასრულისგან წავიდეთ. რასაც შეეხება აი ყერიმ კონკოს გემორგიული ცხელებას, მინდა რომ გითხრათ, ეს აუცილებლივ ფერმერები დაამუშავონ თავისი ცხოველები ინსექტოაკარიციდით და კიდე არავითარ შემთხვევაში დაუცველი ხელებით არ შეეხონ ტკიპას. კიდე მინდა რომ დავამატო ხვალ ვეტერინარის დღე და მინდა რომ მიულოცო ყველა ჩემ კოლეგას და უსურვო წარმატებები. წინასწარ თქვენს მიმდინოცავთ მაშინ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ემსახურებით. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით ყირიმ კონგოს შემთხვევებზე, რომელიც გასული კვირას გამოვლინდა სამცხე-ჯავახეთში და ასევე დაავადებებზე, რომლებიც გაზაფხულზე და ზაფხულზე იჩენს ხოლმე თავს და ამ დაავადებებისგან პრევენციის გზებზე. ამ საკითხებზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებოდა ქაბატონი ლია ბექაური, სურსათის ეროვნული სააგენტო, სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი. კიდევ ერთხელ მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის.